Kartuli sanakrebo pergurtis, qvela drois qvelaze didi, gamarjvebidan 11 dğe gavida, magram aseti gamarjvebit gamotsveuli, siharulis gasaneleblat 11 dğe metis metat mtsire droa. Amitom dges chveni saobris mtavari tema isev chveni nakrebia. Ogond ratkma unda dges ukve agar vlaparakobt saberznetan gamarjvebis tsminda safeghburtu aspektebze. Ramkhela mnishnoloba khonda am gamarjvebas kveqnistvis. Gnebavt politikurat, gnebavt tsnobadobis amaghlebis da popularizatsiis kutkhit. Ეროვნული ნაკრების მთავარი პარტნიორის Coca-Cola Bottlers Georgia-ს დამფუძნებლის თემურ ჭყონიას კომენტარი. მე მართლა გაგვირეულდა რომ ჩემი მეგობრები უცხოეთში ბიზნესმენები მე ყოველთვის მეგონა რომ ფეხურს არ უყურებდნენ. იმიტომ რომ რაღაცა საუბრები რომ მქონდა შეხვედრების დროს ფეხურზე არასოდეს ვისაუბრია და ფეხურზე რომ დავთავრდა თამაში ესე დილამდე რომელი ქვეყანა არ დაგისახელოთ რომ თურმე უყურებ ფეხურს და როგორი პატივის ცემით იხსენიებდნენ ჩვენი ქვეყნის და ყველა არის მონდომებული ყურადღება გამოხელები რომ დებიუტანტები როგორი ჟინი და რომ დაინახეს ეს ჩვენი ქვეყნის ესეთი მიღება ამ თემის რომ საერთოდ ის წარმოდგენა რაც ჩვენ ქვეყანაზე ჰქონდა რა თქმა უნდა უმეტეს შემთხვევაში დადებითი აბსოლუტურად შეიცვალა და ყველამ დაინახა რომ ჩვენ ვართ გამარჯვების მოყვარე ერი რომელსაც შეუძლია ერთი მობილიზებით უდიდესი სიხარული მიანიჭოს ერთმანეთს და იგივე თემაზე საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტი ზვიად სიჭინავას კომენტარი. სხვათა შორის ბევრი წლის წინ მეგობრული საუბრისას ზვიად სიჭინავამ ასეთი საინტერესო რამ მითხრა. სპორტი ჭადრაკია, ფეხბურთი და ნავთობი კი პოლიტიკაო. ამ ინტერვიუს ჩაწერისას ეს ნათქვამიც გავახსენე. ერთი თქვენი ძველი ნათქვამი უნდა გაგახსენოთ. Sporti არის ჭადრაკი და ფეხბურთი და ნავთობი კი არის პოლიტიკა. კი ბატონო. კაი, ნავთობს თავი დავანებო და ფეხბურთზე ვთქვა. პოლიტიკა? პოლიტიკური თვალსაზრისით, რას გვაძლევს აი ეს ევროპის ჩემპიონატი, ეს გასვლა ევროპის ჩემპიონატზე. სახელმწიფოს ქვეყანას გასაზრდებს ფეხბურთის გარდა. გავიხსენებ ერთ აი მაგ მოგიყვანთ ერთ მაგალითს. თამაში იყო ბელგიაში. გასვლა იყო ევროპაზე. ბავშვები ხო, 17 წლის. სლოვაკეთში რო ვითამაშეთ, ბოლო თამაშია ჭედება მოგება. წითლების, აი ამოიწურა ეს წითლები ყვითლები და სათადარიგოზე ზის მარტო ერთი მეკარე. მეტი არ ყვას. ჩვენ ეს თამაში მოვიგეთ 2-0 და გავედით ევროპაზე. დილას ჩვენთან მოვიდნენ ევროკავშირის ჩვენი საქართველოს წარმომადგენლები, ვინც ეგ მუშაობენ და ბიჭები მოვიდნენ და თქვეს რამდენი წელი არის ბელგიაში ევრო პარლამენტში მუშაობთო და დღესო ჩვენო შეგხვდესო როგორც აი რაღაც რა გააკეთეთ რა გააკეთეთ ყურადღებასაც არ გვაქცევნიო და აი ამ მოგებამ პატარა მოგებამ იმ ბავშვების მოგებამ გააცნო ის ხალხი რომელიც იქ რაღაცას აკეთებს და წარმოადგენს ჩვენ ქვეყანას ფეხბურთი არის პოლიტიკა გინდათ ასე გინდათ ისე